ცას შეხედე, სირიუსის ვარსკვლავს შეხედე, გადადღაბნილი ცა როა გალაქტიკის ცენტრი, საოცრება. ხედავ სამყაროს ისეთ უმნიშვნელო ნაწილს, არც კი შეიძლება ჩავთვალოთ, რომ რამეს ვხედავ. აი ამ ყოველივეს შემოქმედი, გონება მიუწვდომლად დიადი, გონება მიუწვდომლად ძლიერი. მოვიდა, წვერი ქონდა, ხელები ქონდა, ფიზიოლოგია ქონდა. შენთვის და ჩემთვის გახდა ეს და მერე რა ძნელია, ჩასახვისთანავე დედის წიაღში დევნა დაიწყო მისი. არავის არ ესმოდა მისი, ყველა შეურაცხყოფდა და ერთხელ აღმოხდა კიდევაც, როდემდე ვიყო მე თქვენთან. ეს ყველაფერი გააკეთე რისთვის? თუ შენ სანთელი დაანთო, არ მოკლავ, არ მიმრუშე და ესე ამისთვის მოვიდა. რაში ჭირდებოდა ღმერთის ადამიანად მოსვლა? რაში ჭირდებოდა ეს ამხილა დამაოგნებელი ტრაგედია, დრამა, ჭვარცმა, სიკვდილი, ფურთხება, ცემა და ეხლა ამაღლება და სულიწმინდის გარდამოსვლა. რატო ხდება ეს? იმიტომ რომ შენ აი ესე უბრალო ქმნილებად ღმერთი უნდა გახდე, გესმით? ღმერთი ადამიანი გახდა იმიტომ, რომ ადამიანი გახდეს ღმერთი. ამაღლება ამას ნიშნავს.